Keegan Scotty, Ohio's University Kurstam Taurebulia. Uke Oritzelia at English Urs Rogots Meorena Sassalis. Amjerat Keegan's English Uris Aulba Chiaturashi. Program is ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად ფარგლებში მოუწევს. Keegan is საქართველოში პროგრამის მოხალისეების ახალ ნაკადთან ერთად ჩამოვიდა. Ამბობს რომ პროგრამის მთავარი ხიბლი ისაა რომ სწავლება არა დისტანციურად, არამედ პირდაპირი კომუნიკაციით ხორციელდება. I knew I wanted to teach English, and I looked at the program. I was studying English. Უცხოელ მოხალისეთა ახალ ნაკაც ადგილობრივ მასწავლებლებთან ერთად უკვე საორიენტაციო ტრენინგებიც ჩაუტარდა. Წელს პროგრამას ფრანგული და გერმანულ ენოვანი მოხალისეებიც შეუერთდნენ. A few years ago, I started teaching English and German. Რამდენიმე წლის წინ დაიწყე ინგლისური ენის სწავლება დისტანციურად, ინტერნეტის საშუალებით. Ამ პერიოდში რამდენიმე ქართველი სტუდენტი გავიცანი, რომლებიც მოგვიანებით ჩემი მეგობრები გახდნენ. Ასე აღმოვაჩინე თქვენი ქვეყანა და დაიწყე ქართული ენის შესწავლა. Ამის შემდეგ გადავაწყდი პროგრამას ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად, რომელმაც მომცა შესაძლებლობა გარკვეული პერიოდი გამეტარებინა საქართველოში და შემეთავსებინა ენების შესწავლისადმი ჩემი გადაცება სწავლების პროცესთან. So I decided to came to საქართველოში ჩამოსვლამდე ჯერ პოლონეთში ვსწავლობდი, შემდეგ საფრანგეთში. ეს პროგრამა ჩემთვის შესაძლებლობაა შევიძინო კარგი პროფესიული გამოცდილება და სხვა ენებით შევისწავლო. Აუცილებელი აღინიშნოს, რომ მასწავლებლებს უტარდებათ ტესტირება. Შემდეგ ამ ტესტირების ანალიზის საფუძველზე ხდება უკვე პრობლემის ორიენტირება და პრობლემის გადაჭრა თუ შემდგომ რა მიზნებით უნდა ვითანამშრომლოთ მათთან. Ძირითადი აქცენტები აქ არის ენის ყველა კომპონენტზე, როგორიც არის მოსმენა, კითხვა და წერა. შემდგომ ამისა უკვე თანამასწავლებლების და უცხოელი მოხალისე მასწავლებლებთან ერთად აცხადებ წერის კონკურსებს, სადაც უკვე მოსწავლეები არიან ჩართულები და საუკეთესო ნამუშევრები იქნება გამოვლენილი სასწავლო წლის ბოლოს. პროგრამამ უკვე 2 წელია ცვლილებები განიცადა. Ამჟამად რაოდენობაზე მეტად პრიორიტეტი ხარისხს. Კერძოდ კი მოხალისის გამოცდილებას, პროგრამაში ჩართვის ხანგრძლივობას, ადგილობრივ მასწავლებლებთან აქტიურ თანამშრომლობას ენიჭება. 2010 წელს მოგეხსენებათ და იმ პერიოდში ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო სწორედ მოხალისე მასწავლებლების ჩამოყვანა და რაოდენობრივად ჩამოყავდათ ენის მატარებელი მასწავლებლები, რომელთაც შეეძლოთ ენაზე ენა იყო მათთვის მშობლიური. Თუმცა შემდგომ უკვე პრიორიტეტები გადაიხედა და ჩვენ მეტი აქცენტი გავაკეთეთ ხარისხზე სწავლების. ხა რას გულისხმობს ხარისხი და რას გულისხმობთ ხარისხიან სწავლებაში? Ადამიანი არამხოლოდ უნდა ყოფილიყო მშობლიური ენის მატარებელი, არამედ მას უნდა ქონდეთ კვალიფიკაცია სწავლების მიმართ ლებით, განათლების მიმართულებით და ასევე გარკვეული გამოცდილება სკოლაში მოსწავლეებთან მუშაობის. Შესაბამისად, დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის 40 მოხალისე, რომელიც პროგრამაში არის, ყველა არის შესაბამისი კვალიფიკაციის, შესაბამისი გამოცდილების მასწავლებელი და მათ აქვთ უკვე შესაძლებლობა არამხოლოდ ელაპარაკონ და საკომუნიკაციო დონეზე განუვითარონ ენა როგორც მოსწავლეებს, ისევე მასწავლებლებს, რომლებიც მათთან ერთად თანამშრომლობენ. Არამედ ამავდროულად ისინი მუშაობენ ადგილობრივ მასწავლებლებთან და ერთ მოხალისე მასწავლებელთან განაწილებული არის სამი ადგილობრივი მასწავლებელი, თუ იმ სკოლაში სამი მასწავლებელი არ არის, მიმდებარე სკოლებიდან მასწავლებლებთან თანამშრომლობენ და ისინი უკვე ერთობლივად გეგმავენ გაკვეთილს ატარებენ სხვადასხვა როგორც საგაკვეთილო პროცესიზე, არა საგაკვეთილო პროცესში, არა ფორმალურ განათლებაში ყავთ ჩართული მოსწავლეები, მასწავლებლები, ასევე თემის წარმომადგენლები და შესაბამისად მათ შეაქვთ ძალიან დიდი წვლილი ენის სწავლებაში ადგილზე. Შედეგი, როგორც ამბობენ, შესამჩნევი გახდა ადგილობრივი მასწავლებლებისთვისაც. Გასულ წელს მე ყავდა მოხალისე მასწავლებელი მიჩიგანის შტატიდან, რომელმაც ძალიან დამეხმარა ჩემი ენის დაუფლებისთვის, გაუმჯობესებისთვის მოსწავლებთან, კარგი კონტაქტი დაამყარა და ძალიან დიდი წარმატებებს ვიბაღციეთ. Ეროვნული გამოცდილება ყველა მოსწავლე მე-12 კლასემა წარმატებით ჩააბარა. Ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე. Რა თქმა უნდა, მარტო წიგნები და ინტერნეტიდან ვერ ისწავლი უცხოენას, თუ არ გაქვს კონტაქტი და ცოცხალი სალაპარაკო გამოცდილება. ჩვენთვის, როგორც ადგილობრივი ინგლისური ენის მასწავლებლებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პროგრამაში მონაწილეობის მიღება სხვადასხვა კუთხით. ეს იქნება პროფესიული განვითარება, ასევე სხვა, ანუ ამერიკის, ინგლისის კულტურის შესწავლა. Გარდა ამისა, ჩვენ ენობრივი კომპეტენციები
ვითარდება. ეს არის განსაკუთრებით მოსმენის და საუბრის უნარჩვევების განვითარება. გარდა ამისა, ჩვენ ანუ ესე ვთქვათ, რომ ურთიერთობა გვაქვს მშობლიურ ენაზე მოლაპარაკე ინგლისელ მასწავლებლებთან, ამერიკელ მასწავლებლებთან და ეს კულტურის თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს. მოხალისეები მოსწავლეებთან და მასწავლებლებთან მუშაობის გარდა აქტიურად არიან ჩართული არაფორმალური განათლების გავრცელებაში და თემთან თანამშრომლობენ. პროგრამის მიზანია აღნიშნული ფორმატით ხელი შეუწყონ არამარტო უცხოური ენის სწავლების ხარისხის ამაღლებას, არამედ კულტურათა ურთიერთკაცვლას.